Mă salvabit. Ziani, am dat imari să ne sidem. Că ce unii cartofi sunt amut hris proces. Te-a băgat tu de să dai? Nu, carot, este bui de darul. Ce se ciunge? Ei, bebo. Cartofi, cartofi. Capotili. Capotili, bui de darul. Da, bebo, cartofi. Tine cartofi nu vita. Minte tu, ce o, cam uite care cartofi. Toc-toc-o. Cam o cita, toc-toc-o, toc-toc-o. Toc-toc-toc. Ho, tata. Da, mami, ce alia, ce merg. Minte tu. Opa, ce este felii cartofilii? Țitelii. Acă țitelii cartofilii. Păi da, să-i dea-n modici turme cartofilii. Rogor unde am utharo, de. Am utharo, de. Opa, ce? Mă, ce mă uița de achet ca modi? E, țitelii cartofilii. Este tetria de. Ce care aba ik midi? Ce care? Ai ți-a ire ori ți-a nahede? Oi, dai para, dai para. Harika, harika. Ai, vedeta! Să nu prosi! Hobi, mem tavari mușași, zamhmare! Puli gadagi hado, bebo, puli, o mehmare vi! Hobi, ramdeni! E, cărțri gămoțta! Cărțri harari de cartofile vie! Hei, hai, hai, Ochagde. Man dai para ori tali. Aket, aket vkhares. Hai gede midi. Opale. Ochagde. O gai khari bizo, gai khari. Opa da valta. Gai biçi khashin. Ai rogori țiteli da tetri cartofili gok? Ki, ki. Hai să metamoviget. He, zaki. Zaki. Zimeru ar da geqaros, vache. Omehmare ise, omehmare. Anket ramdeni cartofilia. Lobio. Kitri, kit pomidorebi, mtsvanilebi zevit, simindi. Ai seti dila gok. Uko visauzmet. Avat mi-virtuit da ehra vamzadebt sadilistvis. Movighet kartofili. Da ce khelshi mqavs rasakvelia? E.
წავედით. ბალახი არის სველი, იმიტომ რომ წუხელი წვიმდა. დღეს ოდნავ მოღრუბლული კი არის, მაგრამ საღამოს კიდე არის წვიმა, მე მგონი გამოცხადებული. მოვედით, აი. მოვედით, მოიცადე ეს დავკეტოთ და მოვედით, მოვედით. ბაჩა ახლა სველებს ხო არ ჩაიცმევდე. ზევითადი გამოიცვალე ეგენი და მიტოვე აქ და გავრეცხავ მერე. კარგიდე? მიდი. ხო. ნაკიესა გაღოჩი კარჩი და ჯანოღოღაში კარჩი. ბაჩე. მაგას განებე თავის სველებს ვერ ჩაიცმევ. სუფთა ჩუსტებს ზევით გაქ და ჩაიცვე ეგენ. ეე, ოპალებ ქნათ. კიდე, კიდე ხათა მიმოვიდა. ეს უნდა გავრეცხოთ. გავრეცხე კარგად კარტოფილი ხამებს. გავყოფ, კი არა, დავჭრი. და ვაკეთებ საქონლის ხორცთან ერთად სათილს. კარტოფილი, ნუ ოჯახური არ არის. ოჯახურის პონჩი რაღაცას ვაკეთებ მოკლედ. ახალი კარტოფილი. საქონლის ხორცი. და ესე დაჩი. დავაჩი ამით დაჩი მაგალითად ასე ერთად. და მე საქმიანობ ცოტა-ცოტას. ხო, საინტერესო რაღაც აქ აღმოვაჩინე დანდური. და წინაზე გქონდა დანდურის ფხალი. ნიგზით. სამწუხაროდ აქ მამიდა ჩემის იმაში არ არის, ვერ ნახე. ანუ მეორე სოფელში მეორე მამიდა სადაც ყოფილა. ბოსტნაში მოდის თურმე ნაწვიმარზე მეორე დღეს არის ძალიან ბევრი. ხო და ისეთი გემრიელი ფხალი იყო ისეთი. და წეღან ვეძებდი სხვათა შორის, რომ იქნება აქაც აღმომეჩინა სადმე, მაგრამ ვერა, ვერ ნახე. ხო. ბაშვები, თქვენ როგორ მიდის თქვენი საქმეები, როგორ ხართ? მოკლედ დიდად ვერ გეხმიანებით და ვერ შემოვდივარ. მაგრამ გარკვეული მიზეზები არის. იმდენჯერ ამოურეცხე ეს კარტოფილი, მაგრამ მაინც არ რაღაცა სკანიროდა. ეცქნება ახალ კარტოფილს. გამოიწერეთ, რა სათავე არ დაგავიწერეთ არის გამოწერა. ძალიან გთხოვთ, დაიზარებთ ჩვენი არხის გამოწერას. ანუ ერთი პერიოდი ვიფიქრე, რადგან აქ ინტერნეტის გამო ხელი მეშლება ვიდეოების დადებაში, მეთქი გადავიღებდა რომ წავალ ავტორთან თქო, მაგრამ სამწუხაროდ მაგ ხელა მოცულობა არა აქ ჩემი ტელეფონის მეხსიერებასაც რომ ვიდეო გადავიღო და მე იქ ავტვირთ. ანუ მოკლედ ეგეც არ გამომივიდა. და ძალიან მინდოდა მოკლედ აქედან რომ ძალიან ხშირ-ხშირად გამეკეთებინა ეს ვიდეო ბლოგები, მაგრამ სამწუხაროდ არ გამოდის. გუშინ დავდეს ხოთა შორის ორი ვიდეო. ესეც იმიტომ რომ ვიყავით მეორე სოფელში, სადაც ცხოვრობს მეორე მამიდა. და მან ცხოვრობს კიდე ნანდარი გათხოვილი ჩემი ბიძაშვილი, მამაჩემის ძმისშვილი. და იმას აქ, ანუ Wi-Fi ესე არ არის აქ სკოლისთვის
გამონტაჟებული რაღაც Wi-Fi აქ მანდ გაკეთებული სამასწავლებელია. Და მოკლედ ორი ვიდეო ავტვირთე ბედნიერად. Страхат. Хо და გუშინ ამიტომ დავდე ორი ვიდეო. Მიუხედავად იმისა, რომ აქ დაჩი სუხელში მყავს და უფრო რთულია რასაკურველია ვიდრე ხა თბილისში. Марто рова. Манд უფრო ვახერხებდი ვიდეოს ჩაწერას, იმიტომ რომ იქ ერთ სივცეში რო გაქვს ყველაფერი და მაინც დაჩი სულ დახოხავდა და ძირს იწვოდა რაღაცა, მაინც უფრო ვახერხებდი მარტო ვიდეოების ჩაწერას და აქ უფრო რთულია მაგ მხრივ, იმიტომ რომ დაჩი ჯერ კიდე ვერ შეეჩვია ვერავის, ჩემი მამიდაშვილის გარდა. მამიდაშემსაც კი მიყავს, თუ არ მხედავს ერთად. Agram tu da minaharo, sad mi akhlo makhlos var, shansi ar ari ro gachertes ise tiris khome chabshirebamde. Amitom ak idet ver vakherkhebam. Gadagebasats da gadagebas kide movakherkhebdi da ragatsas vizamdi da gavichirveb. Ai internetis problema ro ariqos. Ai ari qolas didi shemsheli faktori. Da ese. Mai sunt stilop holmero, arda ge carcot, da? Ce mi-a un țelep vinț hartul cu arda gavala tot, da? Hai să davi cargo, e hlai să țargam modis. Nu ha dava dimisaro. Ori să amintele unde va video e biat virtuos. Nu mă țulo bașiți. Ce v-am țire, era să cum e, da, s-a gznobla ce v-am țire, mai înț, zan, cirs. Să dragați, ați utiani videoți, ro. Atvirto. Ai ha, dres ro atvirto, შეიძლება ხვალ საღამომდე ეს არ იყოს ატვირთული. Და ეგ ძალიან ძალიან მიგდებს ამ მოტივაციას ვიდეოების გადაღების. ესე ჩემოკარგებო, ახლა ვამზადებ სადილს. ზემ გამოანათა. აქეთ ცეცხლი გვინთია მაინც, იმიტომ რომ გუშინ ნაწვიმარი რო იყო და დილას მაინც, რაც არ უნდა იყოს ყოველთვის გრილა. Da, dila საღამოს ცეცხლი ანთია მაინც. Შეში სასიამოვნო სუნია ხოლმე გარეთ. Მოკლედ, ეს არის სულ. Ეხლა სანამ ვაჟ ბატონი მოგწანებულა, გამამზადებ ამ სადილს, დავამთავრებ დაწყებულ საქმეს. Და ძალიან გთხოვთ კიდევ ერთხელ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, დალაიქოთ, დააკომენტარეთ, ნუ დაიზარებთ. Ისაც გამოწერილი არ გაქვთ არხი, გამოიწეროთ. ბედნიერი და წარმატებული დღე ყველას.